Flowing Bars. პირველი სეზონის ფინალური ბეთლი, Noisy Boy vs Creator. Noisy Boy პირველი რაუნდი. როგორც იქნა მოვაღწიე ფინალამდე, გონია რომ სფეროში შენ ბინა დადე, დამიძახი ბანკი და გიყადა ღებ, რაც არ უნდა ითვლი გავიდან აქ ჩემს, შენ ბაზრობ ორჯერ ორ სათა ფლოუთი ბიტზე მოერგო ერთი წესი ერთთვის მაინც მოგეგო და მიდი ცხვირი დაუბრუნებ ვოლდემორტს. ხმას დაუწიე ხმას, ნუ ღარ იღე ხმას, ნუ ღარ იღე ხმას, სწორედ თავს გაგიხე ჩავაქ, არ ავიღებ განს, თორე ბანკ ბანკ ბას აქ რას გავხან ან რას დგახარ. მგონი კრეატორს აკრია ცოტა კრეატივი, ცოტა კრეატინი გჭირდება და მერე მოიხოდები. შენ რო გამცდი ამის შანსი 0%-ია, 0%-ია ცდები აქა შენი ყოველი. ნუ აფანატებ, ცრუ ლაპარაკებს, თორე დაიწვევ ქარს გავატან ფერფლს ვიგნან მარაგებს ამ პატარა ლეშ თუ გავიგებდი არ ვუსურვებ მტერს. აიწება მასა, ერთი ფანი ასა, ჩემი დამსახურება ეს იცოდე რომ არა. შეიკარი თასმა, ნოიზიო თასმა, მხოლოდ მას ვეკუთვნიო ასე განაცხადა. სახლში ვზივარ და მეძახის რომელი ხარ რომელი. ბეთლის ნაცვლად ცხვირის ოპერაციაზე მოხვედი. ფინალის კარს უკაკუნებს ცხვირით კოდალასავით. როგორ არ გაგიმართლა შენ აქამდე რომ მოხვედი. მკიდია მე შენი ასაკი 25-საც რო იყო ასე დაგიწერდი. ბანის მოპარე ისე ფლოუ აბა შენით რო იფიქრო გაგიჟდები. პანიკების ასო წარკვეთა თეთრი კედლები და მერე საგიჟეთი. ისე შეგშლი ჭკუიდა რომ კედლებზე მოგიწევს დაწერა ლაინების. თუ გაშლი ხმას ვერც ერთი მოგცემს აქ. უნდა დამიგე მეტი გულით, შევეწამხვალ კონტრშეტევაზე. ჯეო რეპერების ეთნიკური ხარ რატო ჩანჯე შენ ფლეშთან ბოლა აქ ვერ დაპოსტავ რომ მომიგება. ცხვირი ფანჩის მერე პარაბოლა, მოგონება ვიდრე დვალიშვილისა. კრეატორი რომ ხარ მაგიტომაც გამოგდის ვერსები დათარსული შენ. ისე განადგურებ ღილს ვერ შეგატყობ სამი წელი ვარდოსანი ზეცა მორტალს ვაჩენებ კომბატს ბევრის ტარგეტს სიკვდილის დროა. Enemy ნორმალ ვერ აიტან ამდენს ნული ხარ პონტად ვიძახი ფაქტებს ია. მიდი რას დაწერ აერორებ აქ პროექტს მხოლოდ მე ვატერორებ. ჩემ ფლოους მალე ყველა დაემონება მოწყალე ვარ მოიპარონ დაემონება. თვინ გამორეცხელი არიელი მე შემხვდა გადავკვეთე ბარიერი ამ ცხოველს ხელით კვლავ ტარიელი შენ ხარ სეზონის რიგითი ბანძი წევრი მუმიმართე ფანჩ მაგარსა დებილების ჯარი დგესა კრეატორი MC-ს შემოვტყორცნე ერთი ათასად ფანი მექცა ჯერ ტრეპი გაარჩიე დრილისგან სალამუს ვერ გათლის წირისგან ყოველი დილიდან ბითის მე არ მინდოდა მიბიძგა იმპოსტერია ეს არა სანდო ვატყობ ითო ბანდო ყავს და ფანდობს ამ დროს ჯობს რო ესო ვინმემ გადამალოს სანდაც გადაყაროს მიწევს გადავფარო მუდამ თქვენი შითობა და როგორც იქნა ბოლოში ვარ დღეს არ ვარ თქვენი ძიძა მაგრამ სულ ყველას მაგრად ხომ მოგიარეთ. ჩემი მთავარი კალიბრი კალამი კანაფზე გაზრდილი ბავშვების სალამი მიჭირავს როლი აქ მთავარი დავალი რო დავალებას მე თავი გავართვი არ შეგჭამო შენ ამაზრებმა მკიდია მე შენი გადაცემა გამოცდილება და გატაცება მსურდა თქვენთვის ამა რა დაწერა. როდესაც სეზონის ჩატში ჯიგრულად ჩემს ვარიგებდი ხალხში უცებ გამოეწუწა კრეატორი და მიწერს ყველა შენაირი არ არის ძმა. ცინიკურად რო დაწერე მაშინ მძენი კაცი ისმენს ყველა რჩევას. ეხლა მე ყდა თქვენთან მეტრაბახა შენივე სიტყვებს დღეს აქ შეჭამ რაუნდი. Hey yo, კრეატორ პირველი რაუნდი. Yeah. ვნახოთ ხმაურიანო ბიჭო რა მოგვიმზადე დღეს. შენ ხო ხალხის ფავორიტი ხარ მე გაწყევლინებ ბედს. ჟიური რო ხმას გაძლევ და დადე საკუთარ არხზე. ხო და რომ მოგიგებ ჩავიხდი და მკოცნე შენ ტრაკზე. ია ია ნოიზი ბოი გეხვეწები არ გამიცოდა გვინდა გთხოვ. შენ ხო საუკეთესო ხარ და გვინდა გთხოვ. ხალხის ჩემპიონი ხარ და დაგვინდა გთხოვ. ხარ თუ უშეძაღლო მართლა გეგონა რო ამას ვამბობ მე. შენ სახელს რო გავიხსენებ მაშინ გადავაფურთხებ. ფინალი მოვიდა გამარჯვებული ორიდან შეიძლება იყოს ერთი ფერში დანარჩენი სხემა მოვიდა ხალხის ჩემპიონი თვითონ გამოვიდა კაი რაპებიდან ერთი ორი ტყვია თავში მაშინ გამომკლედები და არ ვჩერდები ეს ბეთლები მიმაქვს მე და შენ აქ ვეყლედები გევლება ვერსები და ამ ბეთლის მერე შენ ვერასდროს ვერ გები. ნუ ღალაპარაკობ ბოზო ძაღლო ჩაიწყვიტე ენა. კუცუმ შეგასწავლა ჩემთან ერთად გილზე კბენა. ნოიზი ბოი გაწერია ქურთუკზე მიდი ერთი ჩაიცვი. მანამდე გითხარი ეგ სახელი რაზე დაირქვი. ვერსები და წერე ბევრი მოიგე შენ მარა. ყოველ ბეთლზე ფოტოზე შენ მაინც სახეს მალავ. დაგვიმხილე საიდუმლო რა ხდება შენ კმარა. მგონი სიმახინჯის გამო გამოაგდო ქმარმა. ვაკეთებ შოους ფანჩებთან ერთად მე ვესვი მას ფლოუს. არ შეუძლია არ მოიპაროს დღეს ნეტა ვიღასგან აიღებს ფლოუს. ია მე ძმას ვეთაული თუ მოსკა აქ შენი პრობლემაა ჩემი აქ მოზრდა და თუ არ შეგიძლია შენით მოფიქრება რაღაცგან მოდიხარ შეეშვი პროსტა. მორჩა აქ მე გამოვაძერი შენი რეპერობის ქონექტი. შენ ისე ჩაიძირები აქ როგორც ის გამოსირებული პროექტი. მორჩა აქ ყველა მოვიგე შენ ყელზე ბითი კითასად მოვირგე. წაგების მერე შეგიძლია იტირო მერე კი გირჩევ აღარ გამოხვიდე. მე მოვყალი ვითომ საუკეთესო flow and baris და ნუ შემეცით მართლა და მართლა არ ვბაძავ ამ ბანის. მე ვარ მემკვიდრე ამ ტახტის ბარათეონი ვარ სტანის. მე ვარ ჩემპი მე ვარ ავტორი შენ სახელზე ამ შრამისია. დადგი მე შოუს სისულელე და წერე მოგიტან flow ოცნებებში უყურებს მას flow flow მე დავუნგრევ ოცნებებს დავტოვე flows. რაზე უნდა მეღადაო გააცინო შენი ფანიც ისეთი გაგდის ეს სახეზე და გიტოვე მე კვალიც. ყველა ბეთლი წავიღე მე იარაღი. მგონი გადავტენე და რაც პლიუსი მქონია ერთდროულად შეგატენე. რაც სხვას არ უჩვენებია ის ძალა აქ მე გაჩვენე. MCL-ის მოსაკლავი მოსატყნავი გამიხდა მე. ია, გავაკეთე ვერსია, გავიჩიტე ბეზრი და წავიღე მე ბეთლი რო დავაჭირო ეტლი. განა რამეს გერჩინო ბრო ლენჩი და უკეთესი ფანჩი მაქვს ფლოუს კიდე გესვი. იმდენი წერე და იმდენი იპარე რაც დაგიწერია სხვისგან მოიპარე. მე ვარ ვინც აქშალა ნერვებზე 7 მილში გახტენი ვერ გახვალ მე. Hasta la vida loca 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 loca. დღეს ნოიზიმ ჩემი ყლე ბევრი ლოკა ლოკა ლოკა. აქ ნოიზი დაიჩეხება ცოტა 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 ეს ჰიბრიდული რეპერი აქ ერთ დარტყმაში მოკვდა. Hey yo, Noisy Boy, მეორე რაუნდი. Ooh, Cass, that shit hard. იღბლიანი კრეატორი ვაფშე რომ არ იშრომა. მეოთხედი მოიგო ოპონენტის ხმა არ ისმოდა. ნახევარ ფინალში ისეთი ძალა და გახვედრეს ერთწუთიანი ვერსებით და გიდგნენ როგორ მოიგე. გაიცანით ხარ ხო კრეატორი ეს ხო MC-ლის კაცია ესა მგონი და ორივე გავიგე რომ ერთად მოდიან თაფეხურზე გავიგე რომ ერთად ადიან. ერთი ხვედელიძე არის მეორე კი ჯოტია. უფრო ლენჩი და გამოლენჩებული მე მგონია. ფობია საკიდებ ისე არ გაგინებ გონია გამიძლებ მაზოლზე გაბიჯებ ვიცი რას აპირებ დონეს ვერ დამირებ რადგან ეს შენი ჰობია. თქვენ არასწორო ბავშვებო ვერ გაიგეთ რომ ხურდები რანაირი რეპერიც ხარ ისეთი ფეხბურთელი. თუ იქნები თქვენ მე და საქართველო მაგრა ვწუხდებით ისე დავამუღა მე თქვენ ორი მაგრად უხდებით. ისეთი რეპერები ხართ როგორც ქართველები უცხო ერთში სულ ლაინებს იპოვ ცვეთში 1000 მოპარული ფლოუები ვერსში. თუ წაგე და მოგება ძმობა მე ვარ კაენი უენერგიო ბიჭი ხარ შარვალში მაგ დამტენი. ბიჭო მეც კი მაგრა მიკვირს რამდენია ფანჩები ზიხარ დგახარ ერთი ხუი და თან ეგრე დარჩები. მეც ვიპატიმი რო რეჩი და ტივია გიტანო ტირისთან პირისა მიწის ახალ მომიცეს მე შენი ვიცი ახალ წელს მიიღე ეს ჩემგან დისი. თავი დაიღუპე თუ კი ბიტზე აინთე სეზონის ბოლო ღერი ხარ გემრიელად ჩაიწვე. ცხვირი გაქვს თუ ვერ შოლკა მე უკვე ვეღარ გავიგე. ბენზინის პისტოლეტი შენ ბიჭო უკან გაიჭე. ამ ბალღებს ულაგებ ფაქტებს მერე ვალაგებ ერთმანეთზე. ამ ნაწერ სახეზე გაფარებ ვიცი გაიყიდები ერთმანეთზე. ია ჩაფთერ ორი ჩემი დაბაზია პანთეონი. ყველა ხედავს ამათ როგორ ვატერორებ. სიკვდილმისჯლივით განწირული ჩემს ნათქვამს აღარ ვამეორებ. ყველა სიცრუეა გამიჯნული ხო ხედავ უკვე რო აერორებ. შენი გონებაა დამინდული. ია ია კვარაცხელია კი არა სააღდგომო კვერცხი ხარ. ეპილეფსიას განიცდი როცა ბიტზე მღერი ხარ. თქვენი გენგი ღარიბი და ლუზერობის პიკს დებენ. ერთი სათვალეთი რიგრიგობით ფოტოს იღებენ. არა იქნებ სხვა იქნებ ბევრია მეშლება მაგრამ ვიცი რომ ვერ მოხვალ წინებზე მეტი რითი შენ ხარ. ია მე რამდენი ხარ მე რამდენი მე რამდენი მე რეპერ მე ხელამდე შენ იცი რამდენი გიკლია ჩემამდე შენ დუხი ხარ ჩემი არის ვერსაჩე. რატო უნდა ვთქვა მე შენზე რამე ნეგატიური ჯერ მარტო სახელი გაქვს ისეთი კრეატიული. ოდექ სამ თუ MC დაგიჯახა არ ნიშნავს რომ ხარ ვითომ თანამედროვე და ტვინით პრიმიტიული. გეყოფა სიკვდილი ახლა დანარჩენებს მივხედავ როგორ უნდა პროექტიდან ხალხის გადაპირება. ოდექსაზე ტყუილების ბაზარი მისივე არტისტებთან ეს ჭკვიანური არ არის. შენზე ვკაიფობდით ნუ ფიქრობ და გვეცი თავზარი ვეღარ გამაჩერებ თუ მე ერთხელ უკვე დავძარი. ია ეი ყველა პროექტიდან როგორ გაგაძევე შენ ზურგს უკან ბაზარი ბოზურია წადი დასერჩე. ია ყველა პროექტიდან გაგაძევე შენ ვინც არტისტი აგვახიოს იმის. Yeah, კრეატორ მეორე რაუნდი. ნოიზი ბიტზე დავაკალი ფანჩები მოდის ნამგალი გაქ არის ჭრილობა მაგარი კრეატორი სულ აქ არის ზამთარი მოდის მინანქარი შენი გვამია ღარ არის განა ცოფიანი ვარ შემთხვევით კბილი გავკარი მე ვარ ტყავ მიზას ჩემთვის ლოცავ მიწას ეს კი შენთვის მიწევს მე გაგტენი პიზას როცა ვუგებ დიდებს ეს პატარებს დისავს ფანჩებს მე მოვიტან ეს კი ფლოუ სხვისას მოვიტანე ბიტზე ბასი გამიკეთე პასი ვიქებ ერთ სიტყვაში დამძახე ფლეში მოვიტანე შტორმი მოიფარე პლაჟი მგონი ვეღარ ქაჩა უკვე გახდი ლეში გამიკეთებ რას მე გიტოვ კვალ შენ ფლოუ ჭამს გაგიკეთებ არს ვერ გაჩავს მე კიდე რას მეტყვი შენ აქ ფანჩებს მაზდავს და ვერც გაზდავს შტერობ ღარო ჩემი და სარიგებელი გახდი ჩემზე დიდი ხარო და გარიგე თავმდაბალი გახდი ბიტზე ხტუნაობა გიყვარს და შენ არ გჭირდება ლახტი ხო და რო ახტები მიგანიშნებ კარგ ადგილზე დახტი მითხრეს ბეტლი შენი არ არის მე თავში მაქვს აზარტი და თუ ბეტლი წავაგე მე გავიჩითე ერთ სტარკი მაგრამ ჩემია ქამარი დამალე დამალე სად არის აქ არ სჭირდება დამალვა ჩემთვის ისედაც მზად არის ბიტებზე ვარ მატადორი ხო რთულია. ფურია, მაგრამ თოფურია, როცა არის ბრძოლა ნოკაუტით მორთულია. გაიმართა ბრძოლა, რატომ ვახსენე მე თოფურია და თუ ცემაში ჩამithვლით გეტყვით ესე სპორტულია. არ უნდა წაგება მას ამ ბიტზე წამოგება, ვინ მოგცა გოუთის წოდება, ჩემია ეს მოგება. ბიტზე დაგადუღებ თან ეს მაგრად გამისწორდება და შენ წარმოდგენაც არ გაქვს წინ კიდევ რა გელოდება. რატო დაგეძაბა ბატო, რატო შენ აქ არც უნდა ეცადო, ხიდი წყალზე კი არა შენ და რეპის შორის უნგადო. ფინალია ჩემზე უკეთესი ვერაფერი დადე, შენ თუ ბარსას ფანი ხარ გავიჩითე კილიან მბაპე. ვერაფერი დადე შენ აქ ვერც ხიდი გადადე, უცბად გამოგედო ბადე, გინდა ხალხის თვალში კარგი ჩანდე. ჩატში ინაძებირებში ყველაფერი ჩადე, მაგრამ ყველას მკიდია და ვითომ დაგეთანხმეს დაჟე. როცა მე მოვიგებ ფინალს, მერე ვუყურებ მესიანს, სადაც შენ გაყენებ ზიანს და მერე გხედავ სევდიანს. მე აქ სანამ ჩემ ოპონენტს ყველა 3-0-ს ვუგებდი, შენ MC-ელს თავისნაირების ბანაკში დასდევდი. ბითი კაცი მოდი მოედანზე და მეჯიბრები კარგად მოემზადე გაგდისე ვერ მოდიხარ გონებაზე შენ ვის ებაზრები უბრალოებაზე. მოდი რაღაცას გავარჩევ ზოგს რო გულზე მოხდეს, მაგრად ფინალია, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ვიღაცას ვაჯვებთ. მან პროექტის შექმნა საქმის გარჩევამდე მიიყვანა, პროექტს შევეცი რომელმაც არტისტები მოიპარა. მანიპულაციის დედას მოვტყან ისე ბაზრები, ჩატში საქმეებს არჩევ და პირადში ინაზები. გადისვამდე დაიშალეთ ნეტა ეხა რა შვები, თქვენი ჰოლდემ იქი დაეშვა და მიდი ჩაყევი. მოდი დავბრუნდეთ ბიტზე რო ამას დავძინო ვიძე, შენ ბიჭო ვიც უნდა გაეღა დავო გარეგნობაზე. ტიპი სხვას ეღადავება გარეგნობაზე და ერთი ბეთლი არ გამოუჩენია მას სახე ფოტოზე. გადაქექა ჩემი ბეთლები აქ ფაქტებზე რო წერს, შენ ლოქს სხვას ეძახის თვითონ წერას ჩემს რა უსუსმეს. ეს რა სასწაული დაწერა საიდან ეს მუზა, შენი კარგი ფლოუთი არ გადამიღონო ღუზა. აქ რო სიმართლე ვიბაზრე ეგრევე გაისუსა და დღეს ვიქნები რომის პაპი ხო და გაედო ბუდას. მიდი აქ გადაამოწმე პარალელური სამყარო, სანამ მიხვალ იქ გაგხვდები მერე დაგიძახებ ბარო. სანამ იტყვი ვერ იგებსო მე მან წეხლი უნდა გთაქო მერე სხვა სამყარო კი არა შენ რა მოწიებ ბღარო. ფინალში რო დგახარ იქ ხო არ არის გასაკვირი, მე პროექტში გამოჩენამდე ავაჟღერე საყვირი. ფრთხილად სანამ გარეპავარ დაგეწუწოს ნაყინი, პროექტში შტერები არ დაჩნენ მე გავრეკე ნახირი. Yeah. Hey yo, Noisy Boy მესამე რაუნდი. სანადიროდ ვარ ბიტზე მიზნებს ისრებს თუ მიზრენ პიზდეც პიზდეც ისეთი რომ შენ ვერ გაიგებ, ამიტომ ბედსაც ვერ წაიღებ. მე რამდენე ფლოუ ფანჩ ურტყავ, მე რამდენე ფლოუ ფანჩ ურტყავ მას ჩემი დონე გადასცდა ვეღარ ხმალს იღებს და ხმასაც. გავაკეთებ ფლოუს და უჩითავ ბარს ვისაც აქ პრეტენზია მოიწეროს პირადად გავაქვეყნე რეალურად ვინა ხარ ერთი მორეპერო ფეხბურთელი ვიღაცა. რატომ აგონებ ბანის, რატომ არ გინდა რომ იყო თავი, იქნებ გიტყდება შენ შენი და ბანის გინდა მოეფარო კარგი. კუმირის სცენაზე გეტყვი რო რამე გააკეთო შენ შენით, მეთქი ასე მაინც გაიგოს, მაგრამ ისევ ჩემი ფეხები არი მაგვაიერი რეპის ტექსტი მაგვარი შენი ფლექსის ქურდი აქლემი ფლოუს და ნემსის არის ერთი და იგივე მცნერი. ბიტი გამიკეთე რა გაბაგაო გადაზაურეკე მე კატაფალკას გადაყვა ხარ ლამაზად და კარგად მე ასთა დავრაპირებ გადაკარგოს მე რამდენი დები შევეგებე თოლის ნახევარზე მაინც ჩემ მეფერე ძალით რეპერები პროექტ შეეკედრენ ეს ბლუზები ჩემ ქსელს შეეწებრენ შემეხვეწებით მალე რო დაგანებავთ ყველას თავი პროსტა ვანი არ მებარე სწორედ ახლა იტენება ფანჩი თქვენ იყავით აქ ჩემამდე გარეულმა შინაურები გავყარე რადგან საერთოდ ვერ გაქაჩეთ ყველას დაგიმტვრიეთ მე ფარი როდესაც წესი გიგებდით თქვენ კი ფეხზე იდებდით ვერ მიდებდით დონეს იჭრებით მე კი გაგიმზადეთ ფიცრები მე კვირდები გაგანადგურებ ისე როგორც მეკადრება დამიჯერე შეუძლებელია ჩვენი შედარება ვაფშე რო არ მენანება ბარი ბარზე მებადება სახლებივე შეტაკება ია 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 ჩემგან ნარეკლილი სინათლე თანთებ როგორც ღამე აქ მზის გამთვარე იმიტომ ჩანხარ დღეს ამ ბათზე რომ ყველა ნორმალური მე დავყარე ვერ ჩხეის მოვგებდი ვერ დაჩის პასუხი ყველაფერზე დღეს კეტავ პირს ტიპს ხვირით გადააქვს კეტამინი და მომავალი თაობა ეს არის ტრეკები არ აქვს ტიპს ტვინი არ ყოფნის რო დაწერო რამე არ გამოსდის და ეს ფინალისტი უნდა იყოს და კონტრა მეოთხედიდან გამოდის. ჩატშიც ვატყობდი რო გესმინო და ჩემი ვერსების მოსმენა გადალახო. შენი სილაჩრით გოგოს არა მაგრამ შავალს კი დაასველებ ბალღო. ჩემი ტექნიკა როგორც ანი ბანი განი მე შენ შუბლზე უკვე დაგიმიზნე. წამით შებრალება ვიგრძელი შენზე და ეგრევე დემონები გამირისხნენ. შენ ვერასდროს გაიზრდები და დარჩები ბავშვი მუდამ როგორც წელიბი. შენი ვერსები ამ ხალხისთვის არის როგორც რიგითი ჩინური ედლიბი. მაგრამ ვიკაიფე ნახევარ ფინალში ოპონენტს უთხარი შენი არ გვესმის და შენ თვითონ ისე იბაზრე როგორც წნევა დარტყმული მოხუცი მღერის. აიხვიე თვალები რო კომენტარები არ წაგეკითხა რას წერენ ჩემზე. ისეთი განსწირული იყავი წარმოიდგინე ხვედე რო. ხაზს შეხუთეს რამდენჯერ გავწურე ტვინის ვერ ივნაჭერ ივით რომ მებიქა რამე. ვაკეთებ რაც მისწორდება ბეთლიდან ბეთლამდე ნახე რა შედეგი დავდე. ღამის 2:30 არის ღამე და მე ბორთავს ემ ოთახში შენ რო გცემო. შეიძენი ამბარების გემო და ეცადე მეჯერ არ გამოიწერო. ასეთი ძალები საიდანა ალბათ მე ვარ ეს საიტამა. ტალანტმა თავისი გაიტანა მე ვარ ეს სენსეი გაიმადარა. მოახლოვდა ჩემი ფინალის ბოლო ვერ გავიგე ჩემი ლეველის ბოლო. თითქოს ანიმე პერსონა სოლო ენემის ფანჩებს ვერ აიცენ სოლონ. რაუნდი. ეი იოუ, კრეატორ მესამე რაუნდი. გეგმა ასეთია. ზელოს, MCL-ს და კრეატორს უნდა დაეზაღოთ რაუნდების დაწერა. თანხა საკმარისი მაქვს. მესიჯის ხმა მომდის არავის მოუწერია დღეს შევამოწმე მესიჯი ეს გამოშტერებული მწერს. მესიჯი ასეთია არ დაწერო კარგი ტექსტი შენ რა. მეთქი მაგას ურიკინებ და დავიწყე ტექსტის წერა. როცა პროექტში მოვედი მაშინ მორჩა შენი ერა მაშინ გაქრა შენი ვერსი რაც კი შენ გადაიწერა. შაუთაუთს ეძახის და ტექსტი სხვისგან გადაწერა. რაც შენ დაგიწერია გაჩვენებ ვინ და სად დაწერა. გასწავლის შვილო რეპია და ეს არ არის სიმღერა. ჩემი ვერსი აქ დიდია შენთვის დრო კი გადის ნელა. შენთვის ტანჯვა არის ყველა სიტყვა და ყოველი ბგერა. თუ სატახტო თამაშია მე გავიჯითები ნეკა. დავიწყე წერა მე დილიდან როდესაც ჩემი ფანჩი შენთან მივიდა მივიდა ჩემი flow და game over ხო და take off ფანჩი ჩემთან მოվել. როცა შენ ბეთლები მოიგე მოიწყე შენი კულტურა მე მოვირგე ბითი ავაგე სკულპტურა და ველები ჩვენ შორის ქმნიან კარს სურათს რაც არ უნდა დაწერო მკიდია. Flow and ბარი და დღეს არის აქ ფინალი როცა მორჩება ბეთლი გაიგებ GOAT ვინ არის მე ავაგე ბარები დავაცვი სარებზე თავები შენ რაღაზე იმალები ხო გაქვს შენ კაი ფანჩები. მე აქ ვამაღლებ ჰაიფს სხვის თვალში მსჯობი ხარ მაინც როდესაც გავრეპავ დაიცა და ეს უცბად გაიქცა აქედან. შენგან არ ველი ლაიქს ჯობია გაჩერდე მაინც თორე მე დაგიგე მახე სანამ აიწია თრახიც. კიდევ ერთ რეპერს ვადუღებ ბიძე შენ ხარ არ იცოდი შენ თუ მაიკ ტაისონი ხარ აქ არ მომჭამ ყური რაც ფედრი დამიდეს წავიღე და ვღურე ტური მე მოსეს ფლოუს თუ იყენებ ბარემ წამოიღე პური. რჩება ფინალი გამარჯვებული ვინ არის მე დავიპყარი მყინვარი და ეს ჰიბრიდი ვინ არის. მჭირდება ახალი რაღაც დავუდგათ მაყალი ამასაც ვუგებ ან როსაც დამასაც ეხა გავაპობ ამასაც. არანაირი სთორითელინგი და ამბები ისე გავრეპავ გაოცდები და ნელ-ნელა ამყვები. ვირგები თებს ვაგდებ ტიპებს შენ ბაძავ ანტაგონისტებს. რეპში ვითომ გიჟი ხარ და ცხოვრებაში ყლაპავ სიტყვებს. შენ თუ კართან მელოდებოდი მე უკვე აქ ვიყავი. წირო დამიდექი წამში ორ ნახევრად დაიყავი. ერთი ნაწილი გაიქცა მეორე კი დამიდგა აქ. ორივე ხო გავატყავე რაც გქონდათ ის აღარ აქვთ. წავიღე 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 ბეთლი და კიდე ვერსი ვერ მომიგებ გესვრი. ორივეს სხვადასხვა სტილი გვაქვს მაგრამ მიზანი გვაქვს ორივეს ერთი ვარ ბესტი. ეხა დაიწყე და უკვე დაბერდი ნეტა ვიცოდე აქ ამდენ რას წერდი. ფინალეს წაგების მერე გაჩერდი და დრო იქნება შენ შეიხსენი ღვედი. არა რატო ბატო უნდა ეცადო შენ ზატო და თუ კი მაინც დაიკიდებ ცადე ტაიკვანდო. მე ბეთლაობ შენ თესლაობ აქ რეპერებზე ვთევზაობ რამდენმა ტვირი გამომდერთეთ ქვაფში უნდა ეზაოთ. ეი იოუ, ეხლა მოусმინოთ ჟიურის და გავიგოთ ვინ გახდება პირველი სეზონის ჩემპიონი. გამარჯობა ძმებო, გილოცავთ ფინალის ჩატარებას. ვაფშე არ ველოდი რომ ამდენი მაგარი ფლოუ იქნებოდა ამ ექვს რაუნდში, იმიტომ რომ ანუ არ ვიცოდი რა არც არტისტები პროექტსაც ეხლა პირველად უყურებდი და ძალიან გამისწორდა ეს ფლოუები რაც ვნახე აქ. ხოლო რაც შეეხება შედეგს, როგორ თემა იცი? კრეატორს აქვს ხასიათი, ქერექტერი და არის უფრო რაღაცნაირი ბულერი და აგრესიული, ფლოუები ძალიან მაგარი აქვს ამავდროულად, მაგრამ ლირიკაში მთელი სიმძიმე მოდის აი ბილდსიტყვაობაზე და ანუ ერთი და იგივე შინაარსის რაღაცა უთხრა ძალიან ბევრჯერ, რომ აი იქ დაგისვა, მოღონდ ეგ უთხრა ერთი ხუთნაირად რა, მე რაც დავამუღავე. და რაც შეეხება Noisy Boy-ს, Noisy Boy საუბრობს უფრო მეტად ჰიპ-ჰოპის ენაზე, უფრო მეტად, ანუ ჰიპ-ჰოპის არა, ბეთლ რეპის ენაზე, იმიტომ რომ აქვს სეთაპი, პანჩლაინი, wordplay, მეტი როუსთი ტიპური პანჩლაინები, ანუ ეგ ყველაფერი არის ბეთლ რეპის მთავარი გული, მაგიტოა ბეთლ რეპი, რომ იქ უნდა იყოს სეთაპი, wordplay, პანჩლაინი. Flow ბაზარი არ არის, ვერაფრით ვერ ვიტყვი, რომ Noisy Boy აჯობა flow-ში იქით კრეატორს. მაგრამ battle rap-ში უეჭველი აჯობა ჩემი აზრით და მოიგო Noisy Boy. მოკლედ შედგა ფინალი. ძალიან მაგარი რაუნდები იყო, მადლობა ბიჭებს ამისთვის და დავიწყებ პირველი რაუნდით. ორივე კარგად იჯექით ბიტზე. აი Noisy Boy-ისი ყველაზე მეტად რაც მომეწონა იყო რითმები. და fast flow-ები ქონდა ძალიან კარგად გაკეთებული. ყველა სიტყვა მესმოდა თან. Punchline-ები ქონდათ ორივეს ძალიან მაგრად, პერსონალურებიც იყო, ბარებიც იყო, wordplay-ებიც იყო. მაგრამ აი ამ fast flow-ებით და რითმებით წაიღო Noisy Boy-м პირველი რაუნდი. მეორეში აი მეორეში კრეატორს რაც შემიძლია უთხრა, ძალიან მაგარი flow-ები იყო. უბრალოდ რაღაც მომენტებში აი სქემებზე ივარჯიშე რა, იმიტომ რომ რაღაც მომენტებში უკეთესი სქემა რო გქონოდა, flows ბევრად უკეთესი იქნებოდა. მეორე რაუნდის ბიტს ჩემი აზრით Noisy Boy ისე კარგად ვერ მოერგო და მეორე რაუნდი კრეატორს. მესამეს რაც შეეხება, აი მესამეში კარგი იყო კრეატორი, მაგრამ Noisy Boy-მ შეჭამა რა ბიტი. რითმები ძალიან მაგარი იყო, fast flow-ები მანდ ვაფშე მაგარი იყო და ისე გარებე როგორც მაგ ბიტზე უნდა გარებონ რა. ჩემი ხმა საბოლოოდ Noisy Boys. Yo, მივესალმები Flow and Bars, Flow and Bars-ის მონაწილეებს, მსმენელებს, არტისტებს, მაყურებლებს. მე ჩემ თავს აღარ გაგაცნობთ, ასე თუ ვისები ცნობთ უკვე, თუ ვინც არ მიცნობთ, ისიც გამიცნობთ მალე. კაროჩე, ბევრი რო არ გავატრაკოთ, ჩემი ხმა არანაირი გადამწყვეტი აღარ არის, ვიცი ამ ბეთლში, მაგრამ დაჟე არც ჩავშლი რა ბეთლს. ჩემთვის სეზონის კი არა, საერთოდ ჰიპ-ჰოპის აღმოჩენა არის Noisy Boy. ჰიპ-ჰოპის აღმოჩენა. მიუხედავად იმის, რომ ჩემთვის სეზონი და საერთოდ Flow and Bars-ი პროექტი დახურა, რასაც ქვია Noisy Boy-მ. ძალიან მაგარი იყავი შენც ჩემო ძმაო, კრეატორი, ხო? წოდეთ კრეატორი. ძალიან მაგარი იყავი, ძალიან დიდი პოტენციალი გაქვს შენ ქართულ ჰიპ-ჰოპში და მჯერა რომ წარმატებებს მიაღწევ ძმაო. მთავარია თვითგანვითარება, მთავარია არ დაიზარო, მთავარია რომ ბოლომდე შებერო რა. და მჯერა რომ ყველაფერი გამოგივო. უფლისდები და ჩვენი მონდომები ძმაო პირველ რიგში. მაგრამ Noisy Boy-ს რაც შეეხება, ძალიან მაგარი სასწაული ფანჩები, სასწაული ფლოუ, სვიჩები, დიქცია, ხმა. უბრალოდ პირველ რაუნდში Noisy რაღაც პონტში ბიტს აცდა რა. და ეგ მაგრად არ გამისწორდა, მაგრამ მერე და მერე უკვე გადაფარა რაღაცეებმა რა. საღო ძმაო, გილოცავ სეზონის მოგებას, წარმატებები და შევხვდებით მეორე სეზონში. Hey yo, Flow and Bars-ის პირველი სეზონის ჩემპიონია Noisy Boy.